ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის და იმ საელჩოების წარმომადგენლებისთვის და იმ ელჩებისთვის, რომლებიც აქ არიან, ხომ მათთვის ძალიან აშკარა არის ის, რომ საქართველოში მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, ხომ? და ეს არის ის საკითხი, რაც ფაქტურად გვაერთიანებს, ხომ? იმიტომ რომ იცით, რომ გვაქვს პოლარიზაცია, იცით, რომ საზოგადოება არის დაყოფილი, პოლიტიკური პარტიები ერთმანეთთან ვერ საუბრობენ ვერც ერთ თემაზე, მაგრამ აი ეს საკითხი მართლაც ერთ-ერთი საკითხი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, არის ის, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ გაერთიანებისთვის, ხომ? იმიტომ რომ აი ეს შიში, რაც არსებობს ჩვენს დასავლელ პარტნიორებში, რომ შეიძლება აი ამ პოლარიზაციამ და აი ამ ერთმანეთთან დაპირისპირებამ შეიძლება ფოკუსი ჩვენი მნიშვნელოვნიდან გადაიტანოს უმნიშვნელო საკითხებზე, ხომ? და ფაქტიურად ამის გამო შეიძლება გარკვეული შანსებიც დავკარგოთ ჩვენი ქვეყნისთვის. აი ეს არის ძალიან დიდი შიში, რომელიც მათ გააჩნიათ და ჩვენც გვაქვს, ხომ? რიგით მოქალაქეებს, რომლებიც ფიქრობთ, რომ ხომ აი ზოგჯერ ეს უაზრო დისკუსია არაფრის მომცემია და შეიძლება ჯობდეს, რომ კონკრეტულ საკითხებზე ვიმუშაოთ და შევეცადოთ, რომ გამაერთიანებელი საკითხები ვნახოთ. და ეს გამაერთიანებელი საკითხი ნამდვილად არის ევროინტეგრაცია და ზუსტად ამაზე საუბრობდა ბატონი კარლი ამ შეხვედრაზე და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ეს შეხვედრა იყო არა პოლიტიკოსებთან, ექსპერტებთან ან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, არამედ საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილ ადამიანებთან, კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან, რომლებიც ისევე როგორც ნებისმიერი ჩვენგანი ცდილობს, რომ ნერვიულობს უფრო სწორედ ჩვენს ქვეყნის მომავალზე და ჩვენ ყველანი და მათი როლიც აქ არის ძალიან დიდი, ხო? იმიტომ რომ ისინი ყოველდღიურად ეკონტაქტებიან ადამიანებს და მათ შეუძლიათ ძალიან სწორი გზავნილები მიიტანონ ჩვენ მოქალაქეებს. ეკა მესამე კვირა საქართველოს გადმოეცა ევროკავშირის კითხვარი. ჩვენ ჯერ არ ვიცით, როგორი არის მთავრობის პასუხები ამ შეკითხვებზე. ხომ არ გეგმავს სამოქალაქო სექტორი, რომ თავადაც დამოუკიდებლად იმუშაოს ამ პასუხებზე? ან შემთხვევით მთავრობის განხორბა მიგიღიათ შემოთავაზება თანამშრომლობის თაობაზე ამ კითხვარის შევსების პროცესში? იცით, თვითონ ძალიან ცოტა დრო აქვს მიცემული საქართველოს მთავრობას და ეს არის ძალიან კარგი, ხომ? იმიტომ რომ თუკი ჩვენ გადავხედავთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, ჩვენ ვნახავთ, რომ რამდენიმე თვე მიეცათ, წელიწადზე მეტიც კი მიეცათ ზოგიერთ ქვეყანას, რომ შეევსო ეს კითხვარი, ხომ? ჩვენ შემთხვევაში ეს უნდა მოხდეს დაახლოებით ერთ თვეში, რაც არის ძალიან კარგი. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს პროცესი არის დაჩქარებული. ხა, რა შეეხება თვითონ კითხვარს, ჩვენი მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ რეალურად ჩვენ გვცოდნოდა, რას გვეკითხება ჩვენ ევროკავშირი, ხო? და ეს კარგია, რომ რა თქმა უნდა მთავრობამ გაასაჯაროა ეს კითხვარი. დღეს ჩვენ უკვე ვიცით, რომ აქ ძირითადი კითხვები ეხება იმას, თუ კანონმდებლობით სხვადასხვა უცხებებს რა ევალებათ, რისი გაკეთება ევალებათ, ხო? და ეს არის ძალიან ტექნიკური კითხვები, რომელთან დაკავშირებითაც ეხლა დისკუსიას აზრიც არ აქვს, ხო? უბრალოდ უნდა მივწეროთ ჩვენს კონსტიტუციაში და სხვა კანონებში როგორ არის ეს გაწერილი. რა თქმა უნდა, კითხვები არის იმპლემენტაციასთან დაკავშირებითაც. ეს აქ არ არის ძალიან ბევრი კითხვა ასეთი, არის რამდენიმე კითხვა ამასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ ევროკავშირის ექსპერტები შეძლებენ, რომ აი ზუსტი შეფასება გააკეთონ იმპლემენტაციასთან დაკავშირებით. მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ბევრ შემთხვევაში ჩვენი კანონმდებლობა არის ძალიან კარგი, თუმცა პრობლემები გვაქვს იმპლემენტაციასთან მიმართებით და ზუსტად აქ ჩემი მოლოდინი არის ის, რომ შესაძლებელია, რომ ევროკავშირმა გარკვეული დათქმებიც მოგცეს, ხომ? და გვითხრას, რომ აი ჩვენ კონკრეტული რეფორმები უნდა ჩავატაროთ და ამის შემდეგ უკვე შესაძლებელია, რომ მაგალითად ვისაუბროთ ევროკავშირის წევრობაზე, ხომ? შეიძლება სტატუსი მოგცენ და შემდეგ დათქმები გვითხრან, ან დათქმები გვითხრან და შემდეგ სტატუსი მოგცენ, ხომ? ამიტომ ეს მე ვფიქრობ, იმის დროც არ არის, ეხლა ძალიან პრაქტიკულებით რომ ვიყოთ, იმის დრო არ არის, რომ ფართო მასშტაბიანი კონსულტაციები გაიშალოს ამასთან დაკავშირებით, მით უმეტეს რომ აქ ძალიან ბევრი არის ტექნიკური კითხვა, მაგრამ მე მგონია, რომ უკვე შემდეგ ჩვენ საზოგადოების მთავარი, ასე ვთქვათ, მისია იქნება ის, რომ როგორც კი ჩვენ მივიღებთ გარკვეულ დათქმებს ევროკავშირიდან, გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს დათქმები ჩვენმა სახელმწიფომ შეასრულოს, ხომ? აქ ჩვენ ახლა გასაგებია, რომ
გასაგებია, რომ აქ საუბარი იქნება დაახლოებით ისეთ მოთხოვნებზე, რომელიც განხილული იყო ეგრეთ წოდებულ შარმიშელის დოკუმენტში. ეკა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ 369 კითხვაში დიდი ნაწილი ეთმობა მართვსაჯულების სისტემას საქართველოში. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს ის სფერო, სადაც ევროკომისია ყველაზე მეტ გამოწვევას ხედავს ჩვენს ქვეყანაში? Მე ვფიქრობ, რომ არის ნამდვილად და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან, ესე იგი, ძალიან აშკარა რა შეიძლება ველოდოთ, ხო, მათი მხრიდან. რა თქმა უნდა, მათ აქვთ ბევრი კითხვები ჩვენს მართსაჯულების სისტემასთან დაკავშირებით და ზუსტად ამიტომ თავის დროზე, როდესაც პარტიების მოლაპარაკება შედგა, ხო, აი 19 აპრილის შეთანხმებაზე ვსაუბრობდა ეგრეთ წოდებულ შარმიშელის დოკუმენტში, აქ არის ბევრი საკითხი დაკავშირებული ზუსტად მართსაჯულების სისტემასთან, ხო? ანუ თვითონ სასამართლო როგორ მოვაწყოთ უკეთესად და ასევე ის, რომ უზრუნველყოთ, რომ ჩვენ ყავდეს დამოუკიდებელი პროკურორი, ხო? პროკურორის არჩევის წესის შეცვლაზე იყო საუბარი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამაზე ისინი კიდევ ერთხელ გაამახვილებენ ყურადღებას და ეს არ იქნება არალოგიკური, ხო, მათი მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რა კითხვები აქვთ მათ ჩვენს მართსაჯულების სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი მისია ამ შემთხვევაში უნდა იყოს ის, რომ ჩვენ ეს ისტორიული შანსი არ დავკარგოთ და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს კითხვები აღარ ქონდეს ევროკავშირს და ჩავატაროთ შესაბამისი რეფორმები, ხომ? ეს არის დღეს ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვარ მივიღეთ ამ შემთხვევაში, ეს შესაძლებლობა ძალიან ბევრი წლით გადაიწევა და ამიტომ ეს იქნება ძალიან დიდი დაკარგული შანსი. ამიტომ ეს ჩვენ აშკარად არ უნდა დავუშვათ. რა შეიძლება იყოს ამ დოკუმენტში ის საკითხი, რომელზე პასუხების გაცემაც საქართველოს მთავრობისთვის იქნება განსაკუთრებით რთული, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ საკმაოდ კრიტიკულ ანგარიშებს, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან? ხომ, ну მე ვფიქრობ, რომ კითხვები მაგალითად დაკავშირებული მედიასთან, ან კითხვები დაკავშირებული იგივე მართსაჯულებასთან, ხო, კითხვები დაკავშირებული კორუფციასთან. აქ ჩვენ განსაკუთრებით ახლა კორუფციის მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრი წელია ვცდილობთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ შეასრულოს ის რეკომენდაციები, რომელსაც მათ აძლევენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ხო? ამ შემთხვევაში არის საუბარი ანტიკორუფციული სისტემის შექმნაზე, რომელიც გაუმკლავდება და ელიტურ კორუფციას და ამ შემთხვევაში ჩვენ ასევე ვსაუბრობ დამოუკიდებელ ანტიკორუფციულ სამსახურზე, ხო? ანუ ეს ის მიმართულებებია, სადაც აი მაგალითად ანტიკორუფციულ მიმართულებებს, სადაც გარკვეული წინსვლა ჰქონდა დაბალ დონეზე კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით, მაგრამ გამოწვევები კიდევ გვაქვს და სისტემური ცვლილებები არის საჭირო. იგივე მართსაჯულებაში მედიის, ასე ვთქვათ, უფლებების და მუშაობის უზრუნველყოფაში გვაქვს პრობლემები, ხო? ასე ესეც არის ნამდვილად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ გაუჭირდება საქართველოს მთავრობას, რა თქმა უნდა, ისინი კონკრეტულ თავის ხედვას წარადგენენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს არ აქვს წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ აი ზუსტადაც მათი ეს დათქმები და რეკომენდაციები ზუსტად აი ამ მიმართულებებით იქნება, მიმართულებებთან იქნება კავშირში, რა თქმა უნდა, სოციალურ საკითხებთან ასევე. მე ასე მგონია, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა ძალიან რთულ სოციალურ პირობებში იმყოფება. ამიტომ ესეც არის ევროკავშირის ერთ-ერთი მიზანი, რომ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, ცხოვრების დონე აიწიოს. და მე ვფიქრობ, რომ საერთო ჯამში კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ რაც არ უნდა პასუხი გასცეს ჩვენმა ხელისუფლებამ, ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, უკვე ძალიან კარგად იციან სად გვაქვს ჩვენ პრობლემები და ამიტომ ამაზე ნამდვილად მიგვითითებ.